ჩვენი პირველი სტუმარია ჯგუფი ჩვენებურები. ოღონდ მეგობრებო. აი გამარჯობა თქვენ. ალამ. ალბათ. ამზადი. აბა. რა მიყვარს თქვენ რომ მოდიხართ? ჩვენც გიყვარს მოდი. ძალიან ძალიან. აბა როგორ ხართ? როგორ მოიარეთ შვეიცარია? პირდაპირ საქმეზე მოგვიწევს შვეიცარიდან. კარგად მოიარეთ. ოღონდ ერთი განსხვავება ეგ იყო რომ სად ვიყავით ვერ ვიგრძენით. ანუ ვერა ხო? აქ ვიყავით აი მაგალითად უკვე სვანეთში გიგნოთ თავი ალბათ. აა უკვე წაგბინა. სვანეთის რაგი? მაგისტრი შვიტვალე მაგდენი. ბატონმა გოგიტამ პირდაპირ თქვა ჩემი ჭაჭა მიირთვა აქედან წასვლის წირო მე მეზარება ახლა ამდენი ჩემი ჭაჭა გადაგესხასო. ხო, აი ჩემი ჭაჭა გადაგესხასო და მიიღო და ნუ ისე ჩაბუჟბუჟდა რომ გემრიელად ჩავედით სტამბულიც კარგად ვერ გაიგო. ნუ ძილქუში აქვს ხოლმე ფილმში რო ზაქია მისი. კაფეანიძის პერსონაჟი რო ზუსტად ეგეთი ძილქუში. მომღიმარი სახით ძინებს და გონი არო ესმის, მაგრამ ფერ არის ესმის და რო ჩავედით სტამბული, მილანი და მილანიდან ლუგანოს ავლით, ისე უყვები გეგონება ტიბაანი, ოზანი რაღაცა. მილანში რო ჩავწვიდით, ეგრევე გამოვიდა თუ არა აეროპორტიდან გოგიტა და ეხლა რა გადაფრინდება იტალიაში. უკვე იტალიაში მილანში ამას და ავედით ეს ავიარეთ როგორც და კაი ლამაზ დინარი რიონი დინარე მოდი სკრიალა ოღონდ და ამან დაიძინა სავით თუ რა იყო და რომ გახსნა ეს პანჯარა და სადანა ვარ თვალოდია ეუბნება მართლა მხარი ეგცა ყველაფერი ეგცა იმიტომ რომ ძალიან გავს რაჭას გაშლილი ხეობაა იმ ნაწილში დაბლა მოდის დიდი მდინარე ხიდი და ყველა სანამ ამ ძველ სახლებს ძიმებს არ დააკვირდები არქიტექტურას დინარის ხრიალი ეს იმწვანე მთები მდელოები ეს სახლი და რომ გაიხედავ თანი შეუბანია სოფელი ზუსტად ისე იქეფონ სადანა მოვიდი თვალოდია ეგ სუნამძინარები შვეიცარიაში შეგაცვა ონუკაში ეგონათ თავი, ონუკაში. ონში ეგონათ თავი, აი ესე ვიდა. ეგ ვიდეო დავდეთ რომ ხშირად დებთ ხოლმე სასტუმროებში. რო ჩავდივარ სხვადასხვა რანაში და ჭურკი ლოკავზე დებთ ხოლმე ეგეთ რაღაცა. ვიდეოებს. ერთ დღეში 80000 ჰქონდა ნახვა. ეს შვეიცარიულ ფრანკებში და თვალეთ თუ 80000. ახლა ხონდა ამდენი. ესენი ძახა რა ჭული სეპარატიზმი არისო, მაგრამ რა წველები ერთ 3 წელი რო არავდგეთ ლოგინიდან, მაგდენ მაინც ვერ გავხდები. მე ფაგამრავდებს. აგები არის. არა ჩეულებრივი ხალხი გას. მილი და უსაყვარლესი. საკონცერტო ამბები როგორ წავიდა შვეიცარიაში? ბატონი კარატისტი გვეთყვის თქვენი კოლეგა მეორე სპეციალობით. ოს მივესალმეთ. შესაბამისად ერთად. ჯეგესა ხოკია. შევედით რაჭაში. იყო ძალიან შინაურული გარემო, იყვნენ იქაურები, ძალიან მეგობრულები. აი ანუ შვეიცარიის იტალიურ ნაწილში მქონდა ეს კონცერტი და თავიდან ბოლომდე აი ერთად ცეკავდით მომაყურებელი და ჩვენ აი კონცერტი ჩავატარეთ რეალურად. ნუ ალამაზებ მაინც ახლა ის როდაინეს და ჭიბონი და გაჭედა ის თუთხარი. ხო, ეგეცა. ეგეთი ინციდენტიც მოხდა რომ ხორუმი გვაქვს ერთ-ერთი რომ უნდა ნომერი შევასრულო და თან ჩავიდე მე მაყურებლებთან და ვასწავლო 1-2 ილეთი ხორუმის ცეკვისა რა და დავიწყეთ ეს ხორუმი და უნდა შევიდეს ჭიბონი და მე გადავიდე ჩონგურიდან და ტიბონმა გაჭედა იმ ნესტმა ლერწამი ცოტა მოჭიმა ესე და სუ გაჭედა ანუ გამოუსა დეგარი გახდა და გადავიდნენ ესენი უცებ ფანდურზე ეს დაირა ქონდა წაღებული და მოიფლაყვა ისე იმ ნესტის გარო ბუმბუმი ხმა ქონდა და უდასწრებს რა ვიცი ერთი ნახევარი საათი არ მოუსულა ეგრული ჰიბროზი ჩაატარა პირდაპირ თქვა ყველა სახეში უყურებდა რომ გაიღიმებინა და ეცე ყველა და იგებინა დამოწერი ბოლოს ერთი საინტერესო და მნიშვნელოვანი ამბავია კიდე რომ მიდის უკვე მერამდენე წელია ძალიან დიდი წარმატები და 19 წელი. 19 წელია. არდგენი უამრავი ქართველისთვის ძალიან საყვარელი ფესტივალი, რომლის აი სული და გული თქვენ ხართ, ჩართულები ხართ ამაში უკვე ამდენი ხანია თავიდან ბოლომდე. მოდი არდგენზე ვისაუბრო და გავიხსენოთ აი საინტერესო მონაწილეები და აი საინტერესო პერიპეტიები არდგენთან დაკავშირებული. ოღონდ 19 წელი წარმოიდგინე, მეც აღარ ამჯერა უკვე ზაზას მივესალმები კორინთელ ზუმბა საკედალ მე ზაზა მიმიყვან არდგენზე და კი ბატონო იგაკი დიდი წელი ამერიკაშია ხოლმე ის გამახსენდა ეხლა დასაწყისი პერიოდი არდგენის და დასავლეთ საქართველოს თიანეთში ვართ და ეს ტერმინოლოგიები ჯერ ესე აღებული არ არის რომ რაღაც და მაშინ მერი არ იყო გამგებლები იყვნენ მე მგონი თუ პრეფექტების მეორე სეზონი იყო და ეს იყო და ესე ეკითხება რომ რეწვის ოსტატები ხომ ზადარიანო ზუმბა ეკითხება და კი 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 ბატონო ზაზა ყველა ის ივანო ბატონო ზუმბო ნანარიძის მე ვინა ვარ მე უკან ვიყავ და
გამოტრიალეთ გამოადგილები ალბათ. ვინ არიან ეს შობელძაღლი რეწვის ოსტატები? ანუ სამკაი ძელი ცხოვრება მე მახსოვრება. და ერთი კარგი კაცი მახსოვს კიდე, არი ეხლა დამარტყა იმანაც. უკვე 2007-8 წლებია უკვე შეხშია შესული არდგენი და რაღაცნაირ ქორეოგრაფიული ანსამბლი ყავდა რა. ხო და ალბათ მოაფიქრდა რომ წინასარ უნდა დაურეკო რა, იყო და დილი 7-ის ნახევარი არც კი რა, ახალი რიჟრაჟია რა და ვირეკავს გამარჯობა ბატონო სოლო გამარჯობა. მეო სხვა ანსამბლი ყავდაო, გორგასლიანიო. ეხლა გამახსენდა, 15 წელი კი გავიდა მაგის მერე ზუსტად და სახელი გადავარქვიო და დავარქვიო 64-ის კარიო. და შეიძლებაო რომ ამით ვთხარი ხო, მაგრამ საღამოთი გეთქვა ეხლა რა, ვიცი, ორი თვე არ დგენამდე მე. აი გავიდა ჩავწერეთ ეს სხვა ანსამბლი. მოვიდა მეორე წელი იგივე დროს ვირეკავს 6 საათზე. ისევ დილ. გადავარქვი სახელიო და მე ვთხარი დაჟე მის სახელი მახსოვა და მე ვთხარი რომ კი ბატონო მეთქი, მაგრამ საღამოთი დარეკ 6-ზე, რატო დილით რა. რა ვიცი, მაინც წინ წავიგდა საქმე. გავიდა კიდე და კიდე არ დაიჯერებ და მესამე წელიწადი მოვიდა და ხოლო ნომერი ნაღდათ არ ჩავიწერე, ბევრი 1000 მონაწილეა, ყველა რო ჩავიწერო ისედაც არ ყოფნის ეს ნომრები და ისევ ნუ აღარ ხო გავიწყდება მერ წელიწადში და მაინც ივნისის თვე მოვიდა რომ ნუ წინასწარი პერიოდი არ დგენის და მირეკავს და ტემბრი ვიცანი, იმიტომ რომ ეგრე ადრე და დია ჩემს არ მეკავს. ხო აი, ჯვარი გვეწერო და თუ ვირმე არ ყდება, თუ ვირ რაღაც არ ახდება, არაფერი, აი მაშინაც არ მირეკავენ და კიდე ამის ტემბრი ვიცან, გამარჯობა ბატონო სოლო, გამარჯობა. მეთქი კიდე უცვლის ყოველ წელიწად ხახის და არაო ნატურალური თაფლება ხოდა. დინაო რო წამოვევო რა. მე ვწარი საღამოთი დარეკე თაფლიკე სახში ვინც ახარ ყველა მოდი ხომ. დილის 6 საათზე ეჭვი. ყოველ წელი ყოველ 6 საათზე მირეკავდა ეს კარგი. გადარიგიანი. ერთი ამბავი გამახსოვდა. რაღაცა ტელეფონი ჩანდა და ნომერი გადააგდო. მოიშორა და გაყიდეს ის ნომერი რა. ეს და გარდგენის პერიოდი და დილის 6 საათზე ურაკა ვიღაც აზერბაიჯანელი. აზერბაიჯანელი მაიღო მარნეულში. ურეკა, ჩემი კურსელი, ჯგუფელი, ნათესავი პირდაპირ ლანძღავდა ბოლოს, იმიტომ რომ დღეში შემოდის, აი ხლა როდი დაიწყო 15-ში, აი უკვე დღეში შემოდის 100-ული ზარიო, 200 ზარი და როგორი გაძლება გინდა რომ არნეულში რო ზიხარ და ქართულად ძლივს და სოლომოს გეძახიე. სოლომო, აი ა, ყველა ენაზე ეგრევე და რატო გვაგინებ და ეგრევე გინებით ის. მერე მე დაურეკე გადააგდე შეკაიდეთ მამიშვილო, რა ნომერი ეს არის? რასთვის გაკა? მე მგონი შეცვალა რა. ასე გამოლანდა ყველა. კარგი უცნაურობები შეგა ხოლმე. ეს სახელთან დაკავშირებით ამას და მეგრელი ქალბატონები ძალიან კარგები. სამი ქალი არიან თუ 4 და სამი ანსამბლი აქვთ რა. თან სამი ჩაგაწერები რეპერტუარში, კოლხური ტრიო შევა, დაუკრავთას ჩამოვლენ, ადაგი გამოაცხადებს შევა ისევ ის სამი ადამიანი დაუკრავს, ამოვლენ, მოგალაი კიდე ის სამი ადამიანი. უყარდ ბევრი არბოშიქში ვართ, მოკლედ ერთ ჩვენ ძმაკაც პაპაგარდე ეცვალა ასაკოვანი რა და დაკრძალვის სამბებია მოკლედ და სულყოლანი იქავა ართ. ხოლო ერთი ძმაკაცი ყვავ რა, ზაქრო. აკადემიური სალმები ზაქროს. ხო და თურმე წესი რო არის ხო იცით რომ აი თავიდან რო ჩაუდებენ სასახლეში რაღაცას და მე ერთი რო უნდა ამოაცანო რაღაც ტრადიციასავით არის რა და ის არის რომ ეს უნდა ჩაასვენონ საფლავში ეს კაცი ცხონებული და ვიღაცამ დაიძა იო ფუკა ამაცალეთო არა წამოდი ზაქრო წამოდი გავაცილოთო ეხლა გავარდ გარეთ წამოდი გავაცილოთო აი სა იო გავაცილოთ რა ჯარში მიდის